Titon, nemisferim stăluba, prezidentul nemisferim stăluba. Și atahlus, i s-a obrus dialogul cu Mortul Sazgodovic, spadă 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 Ori institutul este responsabil pentru bază candidatul terenul bancii președintes candidatura zi, ani săptămâna trecută vreun candidatura zi, ertic președinti români care a trecut, și am dat umagul este care va trebui să fie organul varul. Și se va vedea candidatul este cel ceva, un pirul este un pirat este, unde moștes parlamentan, într-o asociație agentă, xmasat zlevs, își a responsabil pentru conștientul proces. Dar rigiti adamiani, rigiti experti, rigiti pădărsătorul organizației țarumătnele, nu a cei noi tăuși azi regamut cu asta, mai tu îi rândul a bostonde, să dar bostonde, mă gândeam, e să arăs absolutul a arăs. Când am scos ian, rai mes manișne vreți să ai tot, îmi s-a pus, rămân urmas, și am urmas pasul de plin gata, poate leva locuș. Primul lucru este dialogul. Au celebelia parlamentan, Marcol Zalăstan, îmi turu. Erul Bankis, prezidentis, Moval prezident, iar s-a ce-o să evre, e și mă adgenirli, im didi. Rame s-a să-ți tot monetarul politică, macroprudentul politică, cu ea, rulțelul mă undă ca atas. Și să mă amuse, dacă magali standardis, magali pasunți că plie, că dați cu trebuie unde e cu smite buli, da, și tan cu buli, im pireptat, vinți hmas. Dicem, să mă taucer, să mă tuim candidatul. Am să am candidat dacă și eu, în țară, în așa ce vizionare. Vera părți, vera întâi, uralul mi se zis gamă. Cine verti standardis tauțolobis gamă. Rău să-ți bevi suver într-o copil cu tațului, cum ți-ai zis. Preței zbea să-ți poate ea, suverenul lui am gata, să-ți poate să-ți poate bevi suver într-o copil, zici, mocalac, i-am luat. Economistic. Propriul și debate, discuția, camatii, șelova, Azi da ușa eva, dar totul la platforme se duce. Programe se duce, strategii, schemi, concepții. Raunde gata, sunt ca pe rulul banca, orieta, stau cu smețel, street metal, prame metal, razei de mine, pasul scăpă, vriti ca scoate, mă bati programe, mi-e tu mai de sebe. Și eu am văzut programe, bat hedos. Investe la capșire, vrei tu, rogul de la autorit, se rulul banca, politica, sclevi se duce. Și vei zile, da, nu ești. Am tu dat zamțat. Raga, sa că te vei lira și sa trule. Unde gădeau în doară, când m-a propus de cum ar toate, rogul unde e cu sedam pe lorul, rogul unde e cu smântarul politică. Unde s-a zis, am zis, tau baze, sau bari, am un dinar eus, arvit not, programas, arvit not, mat, hedvas, tu, rogul unde gata să zis, tu ești problema, e rogul banc, este iaxi, ce uzle mânie și eu pasul de aia. Ce uzle mânie și eu, și nu vă consumesc, am ustileva, bușau, atunci s-a zis, atunci s-a zis, atunci s-a zis, რომ ხარ უნდა დაუჭიროთ იმის გაბრუნებათ აკრაფს პროფესიული გამოცდილება. ჩვენ აუცილებელია რომ მოვიწონოთ და ხარ დაუჭიროთ ჩვენ რა ვთქვა პარლამენტი ხო ან პრეზიდენტი. აუცილებელია პირველ რიგში პრეზიდენტის კონდეს თვითონ კონდეს პრეზიდენტის გუნდს კონდეს ხედვა თუ როგორი პოლიტიკა უნდა გაატაროს ეროვნულ ბანკს. და შემდგომ ამ ისინი ესეთ ხედვა არ არსებობს. დიახ ხა არ არის არანაირი თქვენ იყოს საჯარო სიტუაციის კონსტიტუციაში გამოქვეყნებული მაგალითად გეგმა პრეზიდენტის ხედვა იმას და დაკავშირებით, როგორ უნდა იყოს თქვა, ეროვნული ბანკის პოლიტიკა 2016 წელს, 17 წელს, ან როგორ უნდა იყოს მისი სტრატეგია, როგორ უნდა იყოს ზედამხედველობის პრინციპები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს საკმაოდ დეტალურად კონცეპტუალურად გამართულად შეიძლება ამის წარმოდგენა და შემდგომ მსჯელობა. აი სამი კანდიდატია, რომელიც არის, რომელიც წარმოქმნის გუშინ პრეზიდენტს და პრეზიდენტმა ერთი უნდა წარმოქმნას პარლამენტს. Am sam es sami candidatura izleva imertis șercere sau câte s-o șercere și să trec lupas. Ar, mergi. Stora de mizgă mă rați, vaxe. Tot ce ar mitis sau bari, te bulebebs, programas, strategias, gigmas. Tot ce pasul prezidenti are jeb spasul zge bulebas. Am mai tu politici zgatare bazi, dar șem drum arăt ce se spune candidatura. Proces veritabil cu normalul. Imitorul țarul de Prezidentul tuturor unde ai fost atunci, este tu ești candidatii, ra, ska, câte vreți să găsiți, mai rulă bătăs prezidentul, iar vreți să găsiți bătăs euri, ra, imartul le bătă ușe, dar asta rugor voi fi cel, tu prezidentul vigat schva ușe, adamia de pati să se vede bine, tirom de pe scamostele bismichel,
ეს კი არა აქვს გააზრებული გეგმა, პროგრამა, სტრატეგია, თუ რა უნდა გააკეთოს მან, ამ შემთხვევაში პრეზიდენტი გამოდის სხვა მოაზროვნეთა, სხვა პიროვნებების მოსაზრებების ტყვე. ეს გეგმა, სტრატეგია პრეზიდენტს უნდა ჰქონდეს თუ თვითონ იმ კანდიდატებს? რა თქმა უნდა, პრეზიდენტს თვითონ რა თქმა უნდა, პრეზიდენტი არის პასუხისმგებელი ეროვნული ბანკის პრეზიდენტის დანიშნვაზე და მის განთავისუფლებაზე, მასაც უნდა ჰქონდეს ხედვა. Tu raunda mas, rauchemia, ratom nishnav samotvem pirovnebas, amotvem sakhis gasaketeb. Rotsas adamians nishnav amotvem sakhis gasaketeb, ana khars uche, a tsarvadge. Kho gvak tsarvadgera imasin dakavshirebi, tu raunda gaaketos mat ragatsas vavalet, kho? Da peri pasqumzgebelia im programis gakhortsielobaze, rats chven kurs. Kholo da kholo dimis gamo ro adamians aks ragats gamotsdileba, aktivsatsiemi gamotsdileba. Absolutorat anishnebs imas, rom es adamiani unda gaxtes magal tamdeobis piri 7 tseli khels rom emogidebs iseti da vitumetes chabartes iseti mushulovani mimartuleba ekonomikul politikis rogotsa makroisa monetarul politika da tudas makroprudentul politika rogotsa dges europak saertarbachi da is kandidatebi vinets ari saupari khvena informatsias tvobt parlamentan ari shetakhvebuli da gavelia konsultatsie მე არ მსმენია, უხო მე მედიას თავის მედიას ვადენდება, ასე თქვა, მოსაზრებები როგორ ამჩელობა პროცესი შუქდება, ხო? არ მსმენია არც ერთი შემთხვევა პრეზიდენტს კანდიდატებთან დაკავშირებით დიალოგი გამართოს პარლამენტში. შესაბამისად, არ ამგონია რომ შეტაკებული იყოს, თორემ საჯარო გახდებოდა ეს ინფორმაცია, ხო? ფიქრობთ თუ არა, რომ ეს კანდიდატი, რომელსაც პრეზიდენტი წარადგენს პარლამენტში, ჩააგდო? მე ვფიქრობ, თუ კი კანდიდატს არა აქვს პროგრამა, სტრატეგია, ხედვა, არ იცნობს პარლამენტი და მასთან არაა შეთანხმებული, მას მხარი არ უნდა დაუჭიროს, რატომ? პარლამენტის მხარდაჭერა იწყება პასუხისმგებლობის აღებას. პარლამენტმა უნდა აიღოს პასუხისმგებლობა კანდიდატს. და პასუხისმგებლობა ასე აღება არ შეიძლება მხოლოდ იმის გამო, რომ ადამიანთა ჯგუფმა პრეზიდენტს ურჩია კანდიდატები და პრეზიდენტმა შემთხვევით შერჩევის პრინციპი და დაკვირვებით შეარჩია სამი კანდიდატი ან ერთი კანდიდატი. ეს საერთოდ საკმარისი საფუძველი ხარდასაჭერად, იმიტომ რომ უპასუხისმგებლო იქნება ალბათ გადაწყვეტილება, თუ კი მხარს დაუჭერ კანდიდატს და არ იცი ის გაკეთებას აპირებს ის. არ ხარ დარწმუნებული, რომ იმ პოლიტიკას გაატარებს, დათაკვეთაც აქვს ხალხს, მაგრამ ხო პარლამენტი ხო პასუხისმგებლობა უნდა იყოს ამ კანდიდატებს და თუ კანდიდატები ვერი ვარგა, კანდიდატი ვერი ვარგა, ან ეროვნული ბანკის მომავალო პრეზიდენტმა ვერ გაამართლა, პასუხს ხალხი ვის მოთხოვს? არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებს უმრავლესობას ურჩიეს პრეზიდენტს ესა თუ ის კანდიდატი, ისინი ხო არ არიან პასუხისმგებელი პირები, უფლებას იმპირებს. შესაბამისად, პასუხისმგებლები გადაწყვეტილება არის ისეთი გადაწყვეტილება, რომელსაც დარწმუნებული ხარ გარკვეული პლატფორმის, პროგრამის, სტრატეგიის განხორციელებაში და თუ კანდიდატი, რომელიც გახდება შემდგომ წევრი ეროვნული ბანკის საბჭოში, აი მე პრეზიდენტი არ შეასრულებს მის დანაპირებს, მე მოთხოვ პასუხს, ხო? აი ასეთ მიდგომით უნდა ხორციელდებოდეს ალბათ კანდიდატი საერთოდ კანდიდატთა შერჩევა დამტკიცება მხარდაჭერით. ან თქვენებობთ, რომ პარლამენტმა ამ კანდიდატს, რომელიც იქნება წარდგენილი, მხარი არ უნდა დაუჭიროს, იმიტომ რომ არ არის ცნობილი მისი არაფერი. ხო, თუ პარლამენტთან არ არის კიდევ დავიზღვევთ, თუ პარლამენტთან შეთანხმებული არ არის, თუ არ მიდგომა ეს პროცესი, რომელსაც მე ვერ ვაკურდები და ჩვენ ვერ ვაკურდები და აქვს რაღაც პროგრამა, რომელიც არ ვიცი, მაგრამ მიმდინარეობს შეიძლება შიდა მუშაობა. თუ პარლამენტს აქვს ხედვა ჩამოყალიბებული კანდიდატთან დაკავშირებით, ან პროგრამასთან დაკავშირებით, სტრატეგიასთან დაკავშირებით, როგორც უნდა ისეთ გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ამ დროს. თუ მოსწონს, უნდა ფარდა დაუჭიროს, მაგრამ რადგან ვერ ხედავ ასეთ პროცესს, მე ვფიქრობ ამის გამო შესაძლოა არც კი დაუჭიროს მხარს, ეს ხო ჩემი პირადი მოსაზრებაა, უნდა გადაწყვეტოს. დიახ, და ვარის კურსთან დაკავშირებით რა ზეთოთან მეუბნები თქვა, რა ლარის კურსთან დაკავშირებით სიტუაციის დასტაბილურობას არ მარტო მე, ძალიან ბევრი ეკონომისტი, თანამდებობის პირი და ყველა მხარე პრაქტიკულად უძებს ეროვნული ბანკის აღმასრულებელს, ფინანსის სამინისტროს, სამეფო ფონდის და ძალიან ბევრი, დიახ, მეც ვეუბნები დასტაბილურობა მოხდება. უბრალოდ მე მინდა რომ დასტაბილურობა უნდა იყოს უფრო კარგად მისაღები დონეზე, ვიდრე თქვა 2.40. ან დასტაბილურებას რა დონეზე გულის მოხდ, რა დონეზე შეიძლება? ამჟამინდელი მონეტარული, ამჟამინდელი მაკროპრუდენტული პოლიტიკის, ეროვნული ბანკის ამჟამინდელი პოლიტიკის შენარჩუნების პირობებში დასტაბილურებას 2.40-ის ფარგლებში ფიქრობ და ვარაუდობ.
მოკლევადიან პერიოდში. საშუალოდ ვადიან პერიოდში პროგნოზია კეთება უფრო ბევრი მონაცემის დამუშავებას გულისხმობს, რომელიც პირველი კვარტალზე, ბოლო კვარტალზე მონა ინფორმაციის დამუშავების საფუძველზე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ საშუალოვადიან პერსპექტივაში წარმოვიდგინოთ ეს ყოველივე, წინას არ ამის თქვა შეუძლებელია პრაქტიკულად. თუმცა დღევანდელი ეროვნული ბანკის პოლიტიკათ გაგრძელდა, თუ არ შევიდა იქ ძირეული ცვლილებები, ალბათ დასტაბილურება 2040-ის ფარგლებში მოხდება. 2040 არის ის ნიშნული, სადაც სტაბილურობის ხაზი იპოვა ლარმა და ბოლო პერიოდში ეს ფლუქტუაცია ამოვარდა ამ ხაზიდან. გამოწვეული იყო აზერბაიჯანში და საბეზობლოში სოფლის განვითარებული მოვლენები, პრესერი ეფექტის მომცემი გახდა, რომელიც მოკლევადიანია და დასტაბილურდება. თუმცა ვამბობ, რომ კურსი 2040 არ არის დასაყრელი მაჩვენებელი, რაც კარგი შეიძლება ნორმალური უწოდოთ, სწორი ეროვნული ბანკის სწორი პოლიტიკის გატარების შემთხვევაში შესაძლებელია ქმედითი გაწყვეტილებების მიღება და დასტაბილურება. რეალურად ჩვენ ეროვნულ ბანკს უნდა წაახალისოს და მხარი დაუჭიროს იმ საკრედიტო დაბანდებებს, რომელიც ეკონომიკის დასთან განვითარებასთან აქვს კავშირი, ხოლო ის სასაზღვრო ნაკადები, რომლებიც უკავშირდება ჭარბი მოხმარების სტიმულირებას, საიმპორტო მოხმარების, ძელვადიანი მოხმარების იმპორტული პროდუქციის შესყიდვის სტიმულირებას და არა ეკონომიკის დას, ჩვეულებრივად მაკროპრუდენტული წესით უნდა შეისყიდოს სხვადასხვა ზომების გამოყენება. ბევრი ინსტრუმენტი აქვს დაკავშირებით, შესაძლებელია ეს ბაზელი სამის სტანდარტში, პრინციპებში გაწერილია, როგორც კი და თუ კი გადავა ეროვნული ბანკი ბაზელი სამის სტანდარტზე, ეს მნიშვნელოვან გავლენას მოახდენს საკრედიტო დამადებების გაჯანსაღებლად. რაც ბუნებრივია, თავისთავად კურსის დაკავშირების ერთ-ერთი წინაპრები. თეატრონა დაიწყოს ხარ ბანკებთან მოლაპარაკება, აი ამ ფარგლებზე, ვისაც დოლარში აქვს ეს ფიალი და რა შეიძლება გაკეთოს ამ აქ სწორედ იმ სტანდარტზე ვსაუბრობდი. მოლაპარაკება რა თქმა უნდა შესაძლებელია, სოციალური პასუხისმგებლობის წინაპოლზე წამოწევა შესაძლებელია, მაგრამ შესაძლებელია შესაბამისი ნორმების დაწესებული სწორს შემდეგს. სესხი უნდა იყოს მიბმული მოქალაქის ფიზიკური პირის შემოსავალი. ეს რას ნიშნავს? თუ სესხი შემოსავალი გაქვს 1000 ლარი, არ უნდა სესხის მომსახურებაზე ყოველთვიურად არ უნდა ეხდიდე 500 ლარს. ერთ პერიოდში მაშინ იყო ასეთი სტანდარტი, რომელიც 30%-ია სხვა გულისხმობდა, და ნუ 1000 ლარზე 300 ლარის ოდენობის გადახდის უზრუნველყოფას, ვთქვათ, მოქალაქის მხრით. და როდესაც დღეს ვაწყლებით კრედიტებს, რომელიც ახლაც გაიცემ, და ნახევარ მილიარდზე მეტი გაიცემა ფიზიკურ პირზე კრედიტები ყოველთვიურად, ნახევარი მილიარდის მიწოდება ხდება ფიზიკურ პირებისათვის. და აქ არის კრედიტები, სადაც საერთოდ არ იტყობენ შემოსავლის დადასტურებას. და თუ შემოსავალთან არ თავაზობთ სესხს შემოსავლის დადასტურების გარეშე, ასეთი მესიჯები თქვენ ხშირად მიგებიათ. ეს არის უარი თქვა ბაზელი სამის სტანდარტს. სტატისტიკის წარმოება უკვე შეუძლებელია. ეროვნულ პირობებში თუ გადავიდეს რაღაც ახალ სტანდარტზე შემოსავალთან დააკავშიროს სესხი და მოაწესოს როგორც პროცესი, აუცილებელია ჯერ სტატისტიკასაც წარმოვიდეს და თუ კი ასეთი სესხები გაიცემა, ანუ შემოსავლების დადასტურების გარეშეც კი გაიცემა სესხი, ეროვნულ უბრალოდ ინფორმაცია ვერ ექნება იმას დაკავშირებით, თუ მოსახლეობა თავის შემოსავლის განაწილს იყდის სესხის მომსახურებაზე. და შესაბამისად ვერც ნორმას ვერ შეიმუშავებს და სწორად ვერ გამოთვლის იმ შესაბამის შეზღუდვებს, ნორმებს, განაკვეთებს, რომლითაც ეს საკითხი უნდა დაარეგულიროს მარტივად. ასე რომ ეს კონცეპტუალური შეცდომა, თქვათ, ეროვნული ბანკის ახალმა კანდიდატებმა, რომლებიც იქნებიან წარმოდგენილი, ასეთი საკითხი ყურადღება უნდა მიაქციონ და ასეთი დაპირებები უნდა გააჟღერონ, რომ მოაწესრიგებინ ამ პროცესს.